23 ბატალიონის კიდევ ერთი ქვედანაყოფი დაბრუნდა სამშობლოში. მათ წარმატებით შეასრულეს ორი მნიშვნელოვანი დავალება: პირველი საბრძოლო ამოცანის შესრულება და მეორე ოჯახში მშვიდობით დაბრუნება. ეს მინდა მიულოცო თითოეულ მათგანს, თითოეულ ოჯახის წევრს მათი მშვიდობით დაბრუნება და რა თქმა უნდა შეიარაღებულ ძალებს, რომ აი ესეთი გმირი ჯარისკაცები ყავთ, რომელმაც ღირსეულად შეასრულეს საერთაშორისო მისიაში დაკისრებული ოპერაციები. საქართველოს შეიარაღებულ ძალებს 23 ბატალიონის 150 სამხედრო მოსამსახურე შეუერთდა მათ რიგებს. ისინი ასრულებდნენ ავღანეთის ისლამურ რესპუბლიკაში მისიას 4 თვის განმავლობაში, რაც წარმატებით შეასრულეს. მინდა აღვნიშნო, რომ 23 ბატალიონი მეორეჯერ იმყოფებოდა ავღანეთის რესპუბლიკაში მისიაზე და ორჯერვე უდანაკარგოდ დაბრუნდა სამშობლოში.